მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას მოგესალმებით. თქვენ უყურებთ ჩემ არხს, ლადოს არხს უყურებთ. მოგესალმებით, ახალწლის დღეებია. ყველას გილოცავთ ახალწელს, შობას, ყველას გილოცავთ, მეგობრებო. დიდი მადლობა რომ უყურებთ ჩემ არხს, ვისაც არ აქვს გამოწერილი, გამოიწერეთ ჩემი არხი. მოკლედ გადავწყვიტეთ ესეთი რაღაცა. მოგესალმებით, რომ ეს ახალწლის დღეებში რაღაც საჭმელები გვბეზდება ხოლმე რაღაცა და იდეა მომივიდა. გამახსენდა ძველი თბილისური ესეთი კერძი, ლობიო. მოკლედ გეტყვით, ლობიო მოგვინდა ყველას და მე გამახსენდა ძველი ბებიაჩემის დროინდელი ლობიო ხორცით. ლობიო ხორცით და ტომატით. ეხლა ჩვენ ნელ-ნელა დავიწყებთ უკვე. კაი ლობიო შევიძინე, გურული ლობიო. აი ეს კარგად გავრეცხავ ამ ლობიოს. ძალიან თავს არ მოგაწყენთ, მეგობრებო. მოგეხსენებათ რომ აუცილებელია რომ წამოდუღდება პირველი წყალი, გადავაქცევთ ამ პირველ წყალს და მე გავჩვენებთ რა ინგრედიენტები უნდა მოვიხმარო ამ კერძის მომზადებაში. ეხლა დავდგამთ ამას და ისევ მე განვაახლოთ ჩვენი ყურება. მოკლედ პირველი წამოდუღება მოხდა უკვე, მეგობრებო და გადავაღვიეთ პირველი წყალი. ეს ორგანიზმის საჭიროა, ის პირველი წყალში გამოდის გაზები და სხვადასხვა ისეთი და უკვე სუფთა მდგომარეობაში დავდგით და ეხლა დაველოდოთ წამოდუღებას. მანამდე მე მოვამზადებ ამის ინგრედიენტებს, როგორც შეგვიძლია, მეგობრებო, ხორციანი ლობიო გამოდის, ხორცით და ტომატით. მოკლედ, მეგობრებო, მანამ იხარშება ჩვენი გურული ლობიო. აი, როგორც გითხარით წინასწარ, ჩემო ძვირფასებო, უნდა გამოვიყენო შემწვარი გოჭის ხორცის ნაჭრები უნდა გამოვიყენო. აი ამ ლობიოსთვის. ეს იაკეთებდა ძველი ხალხი, ძველი თბილისელები და ავლაბრელები. საახალწლო თემაა. ეხლა ჩვენ ვარჩევთ ესეთ რაღაცას რა. ვიღებ ძალიან ქონიან ნაჭრებს, აი ქონებში რო იყოს. და ვჭრით ესე ძალიან წვრილ ნაჭრებად. ქონი მინდა რომ იყოს, იმიტომ ამაში უნდა მოვხრაკოთ ხახვი. აი ამ ქონიან, აი ესეთ ნაწილობრივ ხორცია და ქონიც მოხვება. ეს დავჭრეთ კარგად. ხორცი დაჭრილია. ეხლა მოვამზადოთ ხახვით წინასწარ. დავჭრათ ხახვი და უნდა მოვხრაკოთ. მე მგონი ჩვენი ლობიო უკვე თითქმის მზად არის და კარგად ეხლა ამოვლესოთ და მე დავიწყოთ უკვე ხახვი და ხორცის თემების განვითარება. აი ესე კარგად ამოვზილოთ. კარგად ამოვზილეთ. ცოტა ხანი ეხლა ეს გავაჩეროთ და შევუდგეთ ტაფის თემას. ჩაუშვათ ხახვი. საფნის ბოთოლი
და წითელი წიწაკა. ხორცის ჯერიც მოვიდა. ხახვი თითქმის უკვე ისეთ ეტაპზეა, როა რომ უკვე ხორციც ჩაუშვათ და ერთად მოვთუშოთ, ერთად. აბა წავიდა. ხორცი წავიდა. ჩავამატოთ ცოტა წითელი ხო უყავეთ წიწაკა, ცოტა შავი პილპილიც უნდა. კიდევ ერთხელ აი ესე კარგად მოურიოთ. უკვე შეიძლება ტომატის ჯერიც მოვიდა. აი ეს შემოვანი საკმარისია. აი ესე ტომატშიც მოიშუშა. თითქმის ეს პროცესი სრულდება. დაგვჭა ცოტა. აი ესეთი ნიორის ჩავუმატებთ. ნიორი არ მიყვარს, რომ ძალიან დიდხანს არის ცეცხლზე. არც ხარშვის დროს, არც შეწვის დროს არ მიყვარს. ამიტომ აი ახლა ნიორი უყავით ესე და უკვე გავთიშავთ. მივედით ბოლო აკორდამდე და აი ეს ჩვენი მოთუშული ეს ყველაფერი, ხახვი, ხორცთან და ტომატთან ერთად მოვათავსოთ აი ამ ლობიოში ნენელა აი ესე აი ეს გურული ლობიო როგორც იტყვიან იმატებს და აი მოიმატა და რაც თავარია მე მომწონს ყველა ნებისმიერ კერძებში მომწონს ძალიან ბევრი მწვანილი და აი მოვამზადე ძალიან ბევრი მწვანილი. ხო და როგორ მოთავსდება არ ვიცი აქ, იმიტომ რომ ლობიო მიიმატა და მწვანილი მაქვს ბევრი მომზადებული, ძალიან მიყვარს ბევრი მწვანილი. როგორმე უნდა ჩავტიოთ. როგორმე მერე თავისით ჩადნება შიგნით. მწვანილიც რა თქმა უნდა ესე მოთავსდა და დაგვჭა მარილი დაგვჭა. აი ეს წინასწარ იყო ხო ნაკნარი ცოტა და ერთი კოზი და მერე უკვე შეიძლება დამატება ეს მარილი და სულ ბოლო აკორდი ლობიოს ასე ვთქვათ წამალი ხონდარი ძალიან ცოტა ხონდარი ლობიოს უხდება აუცილებლად ხონდარი ესეც ხონდარი აი ესე ეხლა კარგად მოურიოთ ერთი 5 წუთი ვადუღოთ და მერე გავსინჯოთ. როგორი გამოვიდა.
მოკლედ გასინჯვის დროც მოვიდა. რამოდენიმე საათში შობა ვიახლოვდება. ნახოთ აბა. შავი ღვინოთი მინდა დაგლოცოთ ყველანი. სხვათა შორის ეს ღვინო მომართვა კარგ ადამიანმა. სუფთა წვენია. საფერავის წვენია. მოკლედ დაგლოცავთ ძვირფასო მეგობრებო, მრავალ შობა ახალწლს დაესწარით, ყველას გილოცავთ, იყავით ჯანმრთელები, ბედნიერები და გახარებულები. სიყვარულს გისურვებთ ყველას. ეხლა დავლევ ამას და მერე გავსინჯოთ რა გამომივიდა ვნახოთ. აბა მაგარია, მართლა მაგარია. არ ვიტყუები, ვიდეოსთვის არ ვიძახი, მართლა გემრიელი გამოვიდა. გასინჯეთ, გააკეთეთ ესე ხორციანი ლობიო და ყველას მოგეწონებათ. გემშვიდობებით, ძვირფასო მეგობრებო.